თბილისის ძველ უბანში, ერთ-ერთ ორსართულიან სახლში ქართველი რომანტიკოსი ნიკოლოს ბარათაშვილი ოჯახთან ერთად ცხოვრობდა. თუმცა ეს მხოლოდ გადმოცემაა, რომელიც დასაბუთებული არ არის. ვარაუდობენ, რომ სახლის სარდაფში და პირველ სართულზე შემორჩენილი ძველი აგურის წყობა იმ ბანიანის სახლის ნაწილი უნდა იყოს, რომელიც მე-19 საუკუნეში პოეტის საცხოვრებელს წარმოადგენდა. ამასთან დაკავშირებით არსებობს პატარა თქმულებაც. ეს არის ისტორიული შენობა, ზოგადად არსებობს ასეთი მოგონება. ნიკოლოს ბარათაშვილის მამა, მელიტონ ბარათაშვილი, როდესაც ვიღაცას გადასახებდა, აი მაევნიდან დარეჯანის სასახლემდე ცისმოდა მისი ხმაო. ორსართულიანი სახლის პირველ სართულზე 1982 წელს სტატოს მუზეუმი გაიხსნა. რადგან ქართულ საზოგადოებას პოეტის შესახებ ნივთიერი მტკიცებულება არ გააჩნია, მუზეუმში იმ პერიოდის ყოფითი ნივთები, პოეტის ცხოვრებასა და შემოქმედებასთან დაკავშირებული ფოტომასალა და სხვადასხვა დოკუმენტაცია დაცული. ფოტოები, რომელიც ასახავს მის ოჯახურ გარემოს, ადრეულ პერიოდს, სწავლის პერიოდს, მერე სამსახურეობრივ პერიოდს და მის შემოქმედებას. ასე რომ თითქმის ჩვენთვის ყველა ექსპონატს განსაკუთრებული მნიშვნელობა გააჩნია. მუზეუმის დათვალიერებისას მთლიანად ეცნობი მაშინდელი თბილისის ისტორიასა და მდგომარეობას. აქ გამოფენილი ექსპონატების მეშვეობით თითქოს პოეტის თანადროულ გარემოში გადადიხართ. მუზეუმის სტილისა და ყველაზე ელემენტარული ფორმების შერჩევის დროსაც კი ნიმუშად ეკატერინე ჭავჭავაძის სალონია გამოყენებული. ყველა ინფორმაცია იცის რომ ჩვენმა და მაყურებელმა და დამთვალიერებელმა ამ მთავარი ფუნქცია მუზეუმის სწორედ ეს არის. არა იმდენად კვლევითი, რამდენადაც აი საგანმანათლებლო, რომ ყველას ყურამდე მივიტანოთ ჩვენ ახალი ინფორმაცია და გავაცნოთ სიახლეები. მუზეუმი გარდა იმისა, რომ პოეტის ცხოვრებასა და შემოქმედებას უწევს პოპულარიზაციას, ასევე აქტიურადაა ჩაბმული საგამომცემლო საქმიანობაში. აქ ხშირად იმართება სამეცნიერო კულტურულ საგანმანათლებლო ღონისძიებები. და თუ ოდესმე მოგინდებათ უკეთ გააცნოთ ნიკოლოს ბარათაშვილის ცხოვრებას, ჩახრუხაძის 17 ნომერი დიდი სიამოვნებით გაგიწევთ მასპინძლობას.